ჯორჯ სამუელ კლეისონი. ყველაზე მდიდარი კაცი ბაბილონში. გამომცემლობა საგა, მთარგმნელი ირაკლი აფრიდონიძე. ამონარიდი წიგნიდან. ყველაფერი არაფრიდან დაიწყო. მე არანაირი საწყისი კაპიტალი ან ქონება არ გამაჩნდა. არც ჩემი თანატოლებისაგან გამორჩეული რაიმე უნარები მქონია. ჩვეულებრივი ღარიბი ახალგაზრდა ვიყავი, სხვა ათასობით ადამიანის მსგავსი. თუმცა ერთ დღესაც მე აღმოვაჩინე და ჩემს ცხოვრებაში დავნერგე სიმდიდრის და კეთილდღეობის მიღწევის შვიდი საიდუმლო წესი, რამაც რამდენიმე წელიწადში უმდიდრეს ადამიანად მაქცია. ფულის გამომუშავებას, დაგროვებას და გამრავლებას სჭირდება ფულის მართვის საიდუმლო კანონების ცოდნა, რასაც ძველი ბაბილონელები ათასწლეულების მანძილზე დაფარულად ინახავდნენ და ეს მაგიური ცოდნა მხოლოდ ერთეულებისთვის იყო ხელმისაწვდომი. გახსოვდეთ, სიმდიდრეს ბადებს ადამიანის გონიერება და მიზანდასახულობა. ამონარიდის დასასრული. ეძიეთ და წაიკითხეთ სასარგებლო წიგნები.